ბედნიერი საქართველო ამ სახელწოდების აქციას დღეს კომპანია Marigold გამართავს რუსთაველის გამზირზე. სამაქანო გზის შუა ხაზზე საქართველო კაბებში გამოწყობილი ჟურნალისტები და მოდელები მსვლელობას მოაწყობენ აქცია Marigold-ის 5 წლის იუბილეს მიეწყნება. ღონისძიების მონაწილეების მსვლელობის შემდეგ თავისუფლების მოედანზე თეთრ საჰაერო ბურთებსაც გაუშვებენ საქართველოს დემოგრაფიული აღორძინების ფონდის მხარდასაჭერი აქცია სტარტს დღეს პირველ საათზე აიღებს. ჩვენი კომპანია 14 მარტს ხდება 5 წლის და ყოველ წელს აღნიშნავთ ამ დღეს შესანიშნავ დღეს, ჩვენთვის შესანიშნავ დღეს, ვეპატრიჟების სტუმრებს ვაწყობთ დეფილებს. მაგრამ წელს იყო ესეთი შემოთავაზება, ესეთი ორიგინალური სახით, გაგვეკეთებია რუსთაველის პროსპექტზე ეს მსვლელობა და ავიტაცეთ ეს იდეა.